Koksi arıyor, boş değil. Ეგო ბრებო, მოგესალმებით. ეხა ძალიან ბევრი მწერთ და მინდა რომ გითხრათ, აი ეგერ უკვე პოლიცია მოვიდა. ანუ ოქმები შედგენილი იქნა იმ ფაქტთან დაკავშირებით, რომ მუქარები განხორციელდა სერგი კაკაჩიას მიმართ. პოლიცია აგერ ხედავ თქვენ პოლიციის თანამშრომლებს, რომლებიც ადგენენ ოქს, შესაბამისად იწერენ იმ ყველა მონაცემებს, რაც არის. ჩვენ გვინდა რომ ეს დაფიქსირდეს, ეს ყველაფერი რეალურად რაც მოხდა. ანუ საქმე შემდგომშია, რომ ესე იგი 4 ადამიანი დუბინკებით მოვიდნენ აი აქ სახში, სახთან და კითხულობდნენ მას. შემდგომში იყო ასევე კიდევ სხვა ადგილებშიც სერგი კაკაჩიას ძებნა. მე მინდა მადლობა უთხრა პოლიციას, რომ ოპერატიულად გამოეხმაურდნენ და ალბათ უკვე დაცვის ღონისძიებებიც იქნება გატარებული აღნიშნული პიროვნებების მიმართ და შესაბამისი ზომები გატარდება. თქვენ შეხედავთ, რა საშიშ ძალასთან გვაქვს ჩვენ საქმე. ეს ხალხი 15 წლის ბავშვსაც კი არინდობს და ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ რაღაცნაირად ეს ადამიანი გაანადგუროს ყველა მხრივ. გარდა იმისა, რომ აქ მუქარები და Facebook-შიც არის მუქარები უკვე სერგი კაკაჩიას მიმართ, სხვადასხვა მუქარები ხვრელდება, აგერ ეხა სახთანაც მოვიდნენ და სწორედ ამიტომ ჩავთვალეთ საჭირო ჩვენ, რომ პოლიცია ჩაგვერთო და პოლიციისთვის შეგვეტყობინებინა, რათა მათ იქ მიიღონ შესაბამისი ზომები. ეს უბრალოდ იმიტომ გავაკეთეთ ეს ჩართვა, რომ უამრავი შეტყობინებები კითხულობენ ამბავს და მინდა რომ დაგამშვიდოთ, რომ ანუ რეალურად სიტუაცია კონტროლს ექვემდებარება და ეს ადამიანი დაცული იქნება აი ამ სოდომისტების მხრიდან. დიდი მადლობა.